მე ხომ მოგახსენეთ ბატონოვას, არ წამიკითხავს მე. და თუ რატომ არ წამიკითხავს? ეს ძალიან კარგად იცის თვითონ სოს. მე მეგონა არ იცოდა. თავარია რომ იცის. განახლდეთ, განახლდეთ. ეს არის უკვდავი ფილმი, რა თქმა უნდა, სისფერი თემით, სადაც აღწერილია აი ეს აბსურდის თეატრი, ეს კავკასიური სიგიჟე და ლაპარაკი იმაზე, რომ კონკურსზე უნდა განიხილონ რაღაც ნაწარმოები და არავის საკითხული არ აქვს და აი ეს რეაქცია, აი ეს საუბარი ძალიან მაგონებს ოპოზიციის ძალიან სიგიჟეს, ასევე კავკასიურ სიგიჟეს, კავკასს ძალიან დიდი მშლობა აქვს მეგობრებო, იმიტომ რომ მე ასეთი დონის სიგიჟე მარტო აბსურდი კავკასთან მინახია, სადაც ამბობენ რომ არცეც არ აქვს საკითხული და არც წაიკითხავს და არ უნდა წაიკითხოს და რატომ არ წაიკითხავს ვიღაცა მიცის იგი საზღვარგარეთ რა. თავარია რომ იმან იცის. და გრძნობის რაღაც მეშვიდე ორგანოები ხვდებიან რომ რაღაც მე მინდა რომ აი ამ აბსურდზე ვისაუბროთ, აი ამ დაცემას, დეგრადირებაზე, ქართული ეგრეთ წოდებული სახელოვნებო ელიტის, ნუ პოლიტიკოსები გასაგებია. მაგათ თავი დავალო. აი ეგრეთ წოდებული ცნობადი სახეების დაცემაზე ვისაუბროთ, თუცაც თამოყარი ადამიანის საშუალებას აძლევს სხვას, ან თავისუფლებას აძლევს, რომ თქვას, რომ მე არ მინდა მის წაკითხვა, იმან თქვა და ამიტომ თორე მე არ წამიკითხავს რა. ეს არის სიგიჟე, ეს არის სექტა. არ სექტაშიც კი უნდა წაიკითხო რაღაცა დოკუმენტი, ხო? სექტაში აუცილებლად წაიკითხო. აუცილებლად. აუცილებლად წაიკითხო, რასაბაბად. რამდენი სექტა ვიცი და არსებობს მისი სატანისტების სექტა, ასე მე თუ პაპადია საშინელება კი ასე შემდეგ, ხო? იაგოველთა სექტა არსებობს. არსებობს სხვა სექტები, სადაც არის რაღაც ლიტერატურა, სადაც ეს უნდა გქონდეს წაკითხული, ხო? წაკითხული არა და ზეპირატიციანი ლიტერატურა. კი ბატონო, ხო და. ანუ მინიმუმ როცა ეკამათება ვიღაცა მათ თავიანთი ნაშრომიდან, თავიანთი ნაწერიდან თუ რა ვიცი, მოაქვს საენტოლოგები მაგალითად, ხო? არის. ისინი არიან უკითხავთ ასეთ, არ კითხავთ. ეს არ, ესეც მე არ, ხო, დავიწყოთ ამაზე საუბარს, ხო? აა, მე მინდა თქვენ ყოველ დღეს გავამახვილოთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, რამეზე. ეს არის ჩემს ყოველ თემა ტექნოლოგიებზე, ანუ პოლიტიკურ და ტექნოლოგიებზე. ანუ ერთ-ერთი ყველაზე კარგი ტექნოლოგია, რაღაც ამ თელმა NGO სექტორმა და მათთან მოკავშირე, ასე ვთქვათ, უნიჭო სოციალურმა მედიამ და მედიამ შემუშავა არის რა რო. ფაქტიურად ეხლა დახავთ სიტუაცია იქამდე, რომ მე აღმოვაჩინე ჩვენ ქვეყანაში, რომ ძალიან ბევრი უცნობი ადამიანი ყოფილა, რომელიც თუმე ცნობადია და არ ვიცოდი. ანუ რას გულისხმობ, რა რო. ანუ ბოლო რამოდენიმე გამოში აღმოჩნდა და ვიღაც გმირები ყოლია ბჭყალებში, რომელიც გამოდიან და აი მოითხოვენ ევროპაში. არა რუსულ კანონზე ძალიან, რო. ანუ თემა არის რა რო. შენ თუ ხარ მესამე ხარისხოვანი სახიობი და ბევრია საქართველოს მესამე ხარისხოვანი. ანუ ბევრი მესამე ხარისხოვანი ტიპი ყავს, რომელიც ახლა არ არის წარმატებული, რა. და ეს მედი აძლევს საშუალებას ამ ტიპებს რაღაც ჩელენჯი კონდეს. ანუ აი რა ვიცი მე. რომელიღაც თეატრში მარჯვენა ხის როლის შემსრულებელი ამბობს, რომ არა რუსულ კანონს მე მინდა ევროპა. და ამ და ეს ტიპი, რომელსაც ვერასოდეს თავის შესაძლებლობებით ვერ მოხვდებოდა პირველ გვერდებზე მედიის ჩანს რა. ანუ მართლა ამას უფასებ, მე ძალიან მიყვარს ხოლმე აღნიშნა ასეთი რაღაცების. უბრალოდ იმ ხალხსაც მინდა ვუთხრა, ვინც ეს ასე ვქოთ მონაწილეობას იღებს. ენდი ვორჰოლის 15 წამიანი ასე ვქოთ დიდების განსტაში არიან, ხდებით რა. ანუ ძალიან გოიმურ რაღაცაზე ვარდებით და ნუ გონიათ რომ ვერაფიქსირებენ ვიღაცები ამას რა. თავი ხომ ზოგადად როდესაც ჯელოთ შეიძლება ამ შემთხვევაში გვინდა ლოგიკის დანახვა. კი, რა. მაშინაც კი როდესაც შეიძლება არ იყოს ეს ლოგიკა. ხო და ეს მაშინ მეკუმეტეს. ხო. და სხვაშორის ცუდია, იმიტომ ხანდახან ჯობია რომ არ გაძლევს უფლებას, თავს უფლებას არ გაძლევს ლოგიკა არ დაინახო. მაგრამ მაინც არის, მე ეგრე მგონია რომ მაინც არის ერთი სახის ლოგიკა. ეს არის ის თუ პრესტიჟ ვინ იძლევა. და აი პირველში რა გაგვიკვირდა, ხო? ის გაგვიკვირდა რომ სახელმწიფო ესეთ ადამიანებს ზრუნავს ის რომ პირიქით რაღაც სააკაშვილის პერიოდში ზოგიერთ მათგანი შევიწროებულიც იყო, რაღაცა იყო, დღეს ესეთი არ არის და ესეთი ადამიანები დღეს გამოდიან. და რა ლოგიკა არის, ხო, შეიძლება ეს აღწეროთ, რატომ არ ეცნობიან, ან შეიძლება თუ გაეცნენ, შეიძლება არ მოწონდათ, მაგრამ არგუმენტებს რატო არ გვეუბნები? მათი ნათქვამი, ხო, თუნდაც აი ქათამაძის ნათქვამი იყო და სხვა, რომელიც აბსოლუტურად აცდენილი იყო იმ კანონ პროექტთან, როგორც აღაზს იყო აცდენილი. აზრსაც იყო და ყველაფერს იყო აცდენილი. აქ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი. თუ
ესენი ფიქრობენ რომ პრესტიჟი იძლევა ამ შემთხვევაში გარიდან, ნუ ამ შემთხვევაში რაღაც ორგანიზაციები. და სახელმწიფო მათ ფულს იმდენ კი არ აძლევს რომ სახელმწიფოს ესე უნდა. არამედ ყიდლობენ ამ ლეგიტიმაციას. შესაბამისად ეხლა ეს ადამიანები იცავენ გარკვეულწილად ლეგიტიმაციის წყაროს. პრესტიჟულობის წყაროს, რომელიც ესე იგი გარიდან აქვს აღებული. ეხლა თავარი აქ, თავარი კომპონენტი. ანუ ხარდველი ხალხი კი არ აძლევს ლეგიტიმაციას, რომელიც მათ პროდუქციას იხ მოიხმარს, უსმენს და ასე შემდეგ. ისინი აძლევენ, რატომ ხაც. როგორც პოლიტიკაში ტრადიცია, ქართულ ხალხში აღებული საარჩევნო ხმები კი არა. ევროკავშირის, ამერიკის ხელდასმა აძლევს ლეგიტიმაციას. აი როგორც დღეს ქართულ კინოშია, რომ არა ქართული მაყურებლების შეხორა აკეთებენ. თანამედროვე რეჟისორების რაღაც ნაწილი. მედია მაჩო გამოასწორე. ნაწილი, არამედ აკეთებენ აი უცხოურ რაღაცა იმ ფესტივალებისთვის. კი ბატონო. შესაბამისად, ესეთ ადამიანისთვის, რა ვიცი, სულერთი იქნება რა, ადგილობრივი მოსახლეობის რაღაც მოსაზრებები და ინტერესები მათ შორის. აქ არის უბრალოდ ერთი რამე, რომ როდესაც ესე იგი მკაფიოდ იქნება რაღაცა ლეგიტიმაციისა და იმის წყარო. ამ წყაროს ჭირდება პრესტიჟულობის ნიშნები. და მოდი რაღაცები ვაღიაროთ, რომ პრესტიჟულობის ნიშნები შირი შემთხვევაში უცხოურ ორგანიზაციებს უფრო დიდი აქვთ. ბევრი მიზეზების გამო. კონტაქტები თუ. აი მათ შორის ახლა ნახოთ ხო ისა. აი რა ვიცი, გვასალია ჯერ იქ აღიარეს, მე აქ მოხდა ხო აღიარება. ძალიან დიდი პრობლემა გაუჩნდა გვასალიას პედოფილიასთან დაკავშირებით იქაც. ეგ მეორე საკითხია, მე ვამბობ პრესტიჟის ნიშნებს. აქ თავარი არის ის, რომ რაც შეიძლება ესეთი ორგანიზებული იყოს პრესტიჟის ნიშნების შექმნის პროცესი. ოდესაც შენ აღარ უყურებს სხვა აღიარებს თუ არა, მაგრამ შენ მასწავლებელს, შენ ავის სპორტსმენს და ასე შემდეგ, და შენ ასწრებ ამ პროცესებს, შენ სახელმწიფო ანიჭებ მას პრესტიჟულობის ნიშანს და სახელმწიფო იქ ხდება პირველი წყარო.